პირველი ებრაელთა ორლები შემოვიდეთ საქართველოში ნაციონალური პირობების სახელმწიფოსთან, თუმცა ეს პირობები სოფლიო ისტორიაში ყველაზე დიდი ჰუმანიტარული კრიზისი შეიძლება ითქვას ახლა არის, ოდესაც ყველაზე მეტი ლტოლვილი არის თოთოფლიოში 65 მილიონ ადამიანზე მეტი დღეს არის გაქცეული თავის ქვეყნიდან, მათ შორის ყველაზე რთული სწორედ ჩვენ სამეზობლოშია, ეს არის სამხრეთით ერაყი, სირია, ეს არის ჩრდილოეთით ჩვენი მეგობარი უკრაინის ტერიტორიები და საქართველოში სწორედ ამ ქვეყნებიდან არის ყველაზე მეტი ლტოლვილი. 1500-ზე მეტ ადამიანმა მიიღო ამ ბოლო წლების განმავლობაში თავშესაფარი საერთაშორისო დაცვა საქართველოში, მათ შორის აბსოლუტური უმრავლესობა არის ერაყიდან და უკრაინიდან. დანარჩენი ქვეყნებიდან არის გაცილებით მცირე რაოდენობა, მათ შორის სირიიდანაც ძალიან ცოტა მოდის საქართველოში, უფრო მეტი არიან სწორედ უკრაინიდან და ერაყიდან. იმისთვის, რომ მათ ქონდათ არა მხოლოდ ცხოვრების მინიმალური საშუალება, არამედ შესაძლებელი იყოს მათი ინტეგრაცია და მათი სრულფასოვანი მონაწილეობა ქვეყნის ცხოვრებაში, საჭიროა გარკვეული ინტეგრაციული პროგრამების განხორციელება. მათ შორის არის ენისწავლა, მათ შორის არის გარკვეული ვითარებასთან ადაპტაცია კანონმდებლობასთან, წესრიგებასთან და სწორედ ამას მოემსახურება ეს ცენტრი, სადაც ჩვენთან ერთად თანამშრომლობენ ჩვენი სახელობის სკოლა, არასამთავრობო ორგანიზაციები, კერძოდ საზოგადოებრივი დამცველი, განათლების სამინისტროს თვითმმართველობა და ასე შემდეგ. ეს ხდება ძალიან მნიშვნელოვანი.